მე ვარ ანიტა ველია და 9 წლის. ვსწავლობ ბუკნარის საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა თამაში, ცეკვა და საჭმელის გაკეთება. ყველაზე უფრო მიყვარს თამაში. ჩემი საყვარელი თამაშია წრეში ბურთი. ჩემი ნება რომ იყოს, ავკრძალავდი ფეხბურთს. იმიტომ ავკრძალავდი ფეხბურთს, რომ ზოგი ფეხს უდებს, მაიკას უწელავს და ასე შემდეგ. ბავშვობაში ყველაზე მეტად მიყვარდა თოჯინების თამაში. ისე მიყვარს ჩემი თოჯინები, რომ დღემდე ვთამაშობ. ყველაზე ხშირად ვეთამაშები ექიმობანას. ჩემ საყვარელ თოჯინას ქვია ნინო, იმიტომ დავარქვი ნინო, რომ ნინოს სახელი მიყვარს. მე ანიტა რომ არ მერქვას, ალბათ ნინო მერქმეოდა. ნინო თოჯინა კარგი გოგოა და ყველაფერს მიჯერებს. ზოგჯერ მგონია, რომ ჩემს ავი ჭკვიანია. იმიტომ მიყვარს ჩემი სკოლა, რომ აქ შევისწავლით ყველაფერს მათემატიკას, მიმატებას, გამრავლებას, გაყოფას და ასე შემდეგ. კიდევ იმიტომ, რომ კარგი კლასელები მყავს, ვერთობი და მასწავლებელიც კი კარგია. ჩემს კლასში ყველაზე მხიარულია ელენე გოხიძე. ყველაზე ჭკვიანია ნუცა ზოიძე. ყველაზე ცელქია მარიამ ავალიანი. მე ვარ ყველაზე ლამაზი, პრანჭია და მოусვენარი. მიყვარს გაპრანჭვა და ძალიან მიხდება. მე მიპრანჭები ასე, სარკესთან ვდგები, პამადას ვისმევ, ტუშსაც და კონტურსაც და თმასაც ვივარწი. გაპრანჭვის მერე ყველაზე ძალიან მიყვარს მარია დეიდასთან სტუმრობა. მეც მიყვარს სტუმრები, იმიტომ რომ ვარ კარგი დიასახლისი. საჭმელების გაკეთებაც ვიცი და სახლის დალაგებაც შემიძლია. პირველად საჭმელი რო გავაკეთე ვიყავი 5 წლის. ეს საჭმელი იყო ბლინები. ახლა ყველაზე კარგად გამომდის კვერცხის შეწვა. ჩემი საყვარელი საგანია ხელოვნება. საყვარელი მასწავლებელია მარინა ცინარიძე. იმიტომ მიყვარს, რომ მხიარულია, ზოგჯერ გვასწავლის, მყვირის, მაგრამ მაინც გვიყვარს მაინც და თბილია. ისეთი კარგია, რომ ყვირილიც კი უხტება. რო გავიზრდები, მინდა გამოვიდე მასწავლებელი. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა, ბაბუ და ბებო და ჩემი და. კიდევ მინდა მყავდეს ერთი ძმა. ჩემი და არის 6 თვის და ჰქვია მილა. ის არის მტირალა, საყვარელი და ლამაზი. ჩემი აზრით მილა რო გაიზრდება, გამოვა ალბათ ფიფქია. მამიკო არის მხიარული, უშიშარი, ჭკვიანი და სიმპათიური. მე ვარ მამიკოს გოგო. დედა არის ლამაზი, მზრუნველი, თბილი და უყვარს ჩახუტება. მე ვარ ძალიან კარგი დედიკოს და მამიკოს შვილი. ამიტომაც ვარ ასეთი კარგი. მე უკვე ერთი წელია ვცეკვავ იბერიაში. ცეკვაზე რომ შესულიყავი, ეს ჩემი სურვილი იყო. იმიტომ რომ ძალიან მომწონს დიდ სცენაზე ცეკვა. ერთხელ უკვე მქონდა კონცერტი, მაგრამ ვიცეკვე პატარა სცენაზე. მე მინდა შემდეგი კონცერტი მქონდეს თბილისში. ჩემი საყვარელი ცეკვა აჭარული. საყვარელი ნეთია ეს. ჩემი გეგმაა რომ ვიცეკვო სანამ სკოლას დავამთავრებ. იმედია 5 წელი მაინც გავძლებ ცეკვაში. ჯადოსნური ჯოხი რომ მქონდეს გავხდებოდი ძალიან ცნობილი მოდელი. სამოგზაუროდ სიამოვნებით წავიდოდი იაპონიაში. წინა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვა. ვინ არის ყველაზე ცნობილი ადამიანი? ყველაზე ცნობილია ჩემი სკოლის დირექტორი ოლეგ ლამპარაძე. შემდეგ მონაწილეს ვუტოვებ შეკითხვას. რა არის მისი ოცნების საჩუქარი? მაგალითად, ჩემი ოცნების საჩუქარია iPhone 16. ბედნიერება არის ცეკვა და ჩემი ლამაზი ოჯახი. მე ვარ ბედნიერი ადამიანი..